გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ აგრარული სექტორის შესახებ ვისაუბრებთ. კერძოდ, რა გავლენა მოახდინა პანდემიამ სოფლის მეურნეობაზე? გვაქვს თუ არა საჭირო რესურსები იმისთვის, რომ აუცილებელი მარაგები შევქმნათ და რაში ვხედავთ გამოსავალს? ამ ყველაფერზე ისაუბრებთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს და რაც თავარია ჯანმრთელობას უსურვებთ. Იმადლობა. თვეზე მეტია, ქალბატონო ნინო, არის საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში. გვაქვს არაერთი შეზღუდვა, იგივე გადაადგილების შეზღუდვაც გვქონდა. რა გავლენა მოახდინა სოფლის მეურნეობაზე ამ ყველაფერმა? ახლა ის პერიოდია, როცა ნაკვეთებში სამუშაოები აქტიურად უნდა მიმდინარეობდეს. ხომ არ დაიღო აგროვადები აი ამ შეზღუდვების გამო? მოგახსენებ, ყველაზე დიდი გამოწვევის წინაშე ალბათ სოფლის მეურნეობა დადგა, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ის პერიოდი ჰქონდა, როდესაც ყველა მოქალაქე, რომელიც სოფლის მეურნეობით არის დაკავებული, ველზე უნდა ყოფილიყო. რიგმა შეზღუდვებმა გამოიწვია გარკვეული პრობლემები. პირველი ეს იყო გადაადგილება, თუმცა გადაადგილება ეხლა დარეგულირებულია. ამავდროულად დიდ გამოწვევას ასევე წარმოადგენდა ფერმერებისთვის აგრარული ბაზრების დახურვა, რომელიც მათი პროდუქტის რეალიზების ხელშეწყობი იყო, მაგრამ ვიცით ისიც, რომ უკვე დაიწყო აგრარული ბაზრების გახსნა ნელ-ნელა, ყველა იმ სტანდარტის დაცვით, რომელსაც სახელმწიფო და ამავდროულად ჯანმრთელობის საერთაშორისო ორგანიზაცია ითხოვდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაზე დიდ გამოწვევად კლავაც ფერმერებისთვის იაპ კაპიტალზე ხელმისაწვდომობა რჩება. ეს გახლავთ საბრუნავი საშუალება. თქვენ იცით, რომ ბანკები ისედაც დიდი, ეს ვთქვათ, წყალობით არ გამოირჩეოდნენ სოფლის მეურნეობის მიმართულებით, იმიტომ რომ მაღალრისკიანი სექტორია, მაგრამ დღეს ძალიან გართულდა ბანკებისთვის ფინანსური რესურსის მიცემა ფერმერებისთვის, იმიტომ რომ ბევრი გამოწვევის წინაშე ასევე ფინანსური ინსტიტუტები დადგნენ, აღარ არის მდგრადობისგანც და ფერმერებს შესაბამისად არა აქვთ ინფორმაცია, მიიღებენ თუ არა საერთოდ მოსავალს და ასე შემდეგ. მაგრამ მნიშვნელოვანი არის ერთი რამ, რომ ქვეყანაში არის ეხლა ხელშემწყობი პროექტები, რომელიც დაანონსებული არის პრემიერ-მინისტრის მიერ და ამავდროულად სოფლის მეურნეობის სამინისტრო ძალიან აქტიურად არის ჩართული იმაში, რომ ფერმერებს და სოფლის მეურნეობის განვითარებას შეუწყოს ხელი. მთელი მსოფლიო გადასულია სასურსათო უსაფრთხოებაზე, ზრუნვაზე და საქართველოს არ უნდა იყოს გამონაკლისი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვართ 70% იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა. მინდა რომ აყურებელს კარგად ესმოდეს ეს რას ნიშნავს. თუ სასურსათო უსაფრთხოება სხვა ქვეყნებისთვის გახდება პრიორიტეტული, რაც გახდა, ნიშნავს იმას, რომ ისინი დააწესებენ კვოტებს და ექსპორტი შემცირდება თავიანთი ქვეყნებიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენაირი ქვეყნებისთვის შემცირდება იმპორტი. და თუ ჩვენ დღეს ფერმერულ მეურნეობებს იმ გამოწვევებზე არ უპასუხეთ, რომელიც მათ გააჩნიათ, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა შესაძლოა სასურსათო დეფიციტზე გადავიდეს. იმ პერიოდებში, როცა ვამბობთ, რომ რაღაც ექსპორტის შემცირება მოხდება სხვა ქვეყნებიდან და ჩვენთან იმდენი სურსათი ვეღარ შემოახო, ხომ გვაქვს თუ არა მარაგი იმისთვის, რომ ჩვენ თვითონ გავიტანოთ თავი? ანუ არის საკმარისი რესურსი ჩვენს ქვეყანას? მოგახსენებთ, ჩვენი ქვეყანა იყო წლები, როდესაც აგრარულ სტატუსს ატარებდა და ვიყავით აგრარული ქვეყანა. ჩვენ ახლა აგრარული ქვეყანა აღარ ვართ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ გითხარით, რომ 70%-იან იმპორტზე ვართ. ამის ბევრი მიზეზი არსებობს: დანაწევრებული მიწები, მოშლილი ინფრასტრუქტურა, სტრუქტურა, ამავდროულად განათლების დეფიციტი. თუმცა ჩვენ ამის პოტენცია გვაქვს, რომ ჩვენ ეს სტატუსი დავებრუნოთ. კარგად უნდა გვესმოდეს ერთი რამ, რომ ქვეყანას აქვს პოტენცია, რომ აწარმოოს პროდუქტი. დაახლოებით 4-5 თვე ქვეყანა თვითკმარ პროდუქციას აწარმოებს. ამავდროულად ფერმერები ცდილობენ, რომ მოსავალი დროულად გაყიდონ, იმიტომ რომ ქვეყანაში არ არსებობს საკმარისი შემნახველი მეურნეობები. და თუ ჩვენ ამ კუთხით მიმუშავებთ, ბევრს რომ გვექნება შემნახველი მეურნეობები, როგორც არის ხილი და ბოსტნეულის, ასევე გვექნება საცავები. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანას აქვს პოტენცია და შეუძლია აწარმოოს თვითკმარი პროდუქტი, ისე რომ მთელი წლის განმავლობაში საკუთარი ქვეყანა გამოყვება, შეიძლება იყოს 2-3 თვე დეფიციტი, რომელიც შესაძლებელია იმპორტზე იყოს დამოკიდებული. მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს არის თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, ამავდროულად მოთხოვნა მიწოდების სქემა კარგად მუშაობს და როდესაც უკვე გვეცოდინება, რომ ჩვენ გვაქვს პოტენცია, რომ მოთხოვნას უპასუხოთ, შესაბამისად მიწოდებაც გაჩნდება. ამიტომ ამისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფომ ძალიან სწორი ქმედითი ნავიჯები გადადგა სამკუთხით.
Aha. Ვისაუბრეთ ხაბატონ ნინო იმაზე რომ 70% ექსპორტია ხო? თუმცა ჩვენი ფერმერები იგივე სამცხე-ჯავახეთში მცხოვრები ფერმერები და ვიცით ჩვენს რეგიონს თქვენ კარგად იცნობთ ძალიან ხშირად უფუჭდებათ ეს პროდუქცია მაგალითად კარტოფილს ყრიან ულპებად კომბოსტო ულპებად ან რატომ ხდება ამ სურსათის ამ პროდუქციის დაალყობა ან ეს არის იმის გამო რომ არა გვაქვს შემნახველი მეურნეობები თუ რეალიზაციას ვერ ახდენენ ეს მაგის გამომწვევი ბევრი მიზეზი არსებობს. პირველი ყველაზე დიდი გამოწვევა ეს არის განათლება და თანამედროვე ტექნოლოგიები და მათ შორის მოსავლის შემდგომ აღები პროცესები და შენახვა. მეორე არის ის რომ ჩვენ და სამწუხაროდ ქვეყანაში არ არსებობს რეესტრი რომელი ფერმერი რას აწარმოებს და რიგ შემთხვევაში ფერმერები რეპლიკაციის კუთხით იწყებენ ერთდაიგივე პროდუქტის წარმოებას და არ აქვს წინასწარ მოძიებული გასაღების ბაზარი რაც ერთ-ერთი დიდი გამოწვევა არის რაც შეეხება სამცხე-ჯავახეთს ჩვენ კარგად ვიცით რომ პიონერები ვართ კარტოფილის წარმოებაში ხო და როდესაც ქვეყანაში არსებობს და ვაწარმოებ ძალიან დიდი რაოდენობის კარტოფილს მეზობელი ქვეყნები მაგალითად როგორც ახლა ამ შემთხვევაში სამცხე-ჯავახეთისთვის არის სომხეთი ყიდულობს ხო პროდუქციას ჩვენგან მოსავლის აღების პერიოდში ფერმერები წინასწარ ყავს დაკონტრაქტებული ყიდულობენ გადააქვთ და როდესაც ჩვენი ქვეყანა დეფიციტზე დგება სომხური კარტოფილი შემოდის ან შეიძლება ისევ ჩვენი ნაწარმი კარტოფილი შემოვიდეს უკან ამიტომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია რომ რეგიონში განვითარდეს და ძალიან სწორად იქნას ინვესტირებული სამაცივრე მეურნეობები და ამ შემთხვევაში საცავები კარტოფილის იმისთვის რომ მთელი წლის განმავლობაში ფერმერებმა შეძლონ თავიანთი პროდუქტის უფრო მაღალი მარჟით გაყიდვა ვიდრე მოსავლის აღების პერიოდში რომ მე ძალიან ბევრი ფერმერი ყავს ასოციაციაში სამცხე-ჯავახეთიდან ძალიან წარმატებულები და ისინი სხვათაშორის ახერხებენ იმას რომ სარდაფებშიც კი კარგად ინახავენ კარტოფილს ანუ მაგრამ ნუ რა თქმა უნდა მცირე რაოდენობით ეს არ არის დიდი რაოდენობით ეს არის პასუხი თქვენ შეკითხვაზე არის სალსახად ის რომ გვჭირდება თანამედროვე ტექნოლოგია გვჭირდება განათლება და გვჭირდება შემნახველი მეურნეობები რა ხარ სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებ ფერმერებზე დავიწყეთ საუბარი ჩვენ მასალა ქონდა მომზადებული სტატია რა პრობლემები შექმნა პანდემია და ისინი ერთ-ერთს ასახელებდნენ სათესლე მასალის გაძვირებას და სასუქებზე ხელმისაწვდომობა აღარ არის ხო ამბობდნენ იმიტომ რომ როდესაც იყო გადაადგილების პრობლემა მათ ვერ შემოქონდათ სასუქები ქვეყნის მასშტაბით რამდენად არის ეს პრობლემა როცა სათესლე მასალაზე გაძვირდა და მოთხოვნა გაიზარდა მოდი ერთ რაღაცას მინდა რომ ძალიან სწორად შეხედოს ჩვენმა მოსახლეობამ და ძალიან სწორად გაიგონ ფერმერებმა. ეს პრობლემა ჩვენ ქვეყანას არ დაუდგა, ხო? ეს დადგა სოფლიოში ესეთი გამოწვევა. მათ შორის ყველგან ხდება ადგილობრივი ვალუტის დევალვაცია. მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ქვეყანა გადასული არის შემცირებულ ექსპორტზე, იმიტომ რომ მიმოსვლა არის და каранტინებზე არის ქვეყნები გადასული და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა იწვევს გარკვეულ პრობლემებს. ეს არ მინდა რომ ისე იყოს აღქმული და გაგებული, რომ საქართველო არის მსხვერპლი კორონავირუსის. არა ბატონო, მთელი მსოფლიო ესეთი გამოწვევის წინაშე დგას და ქართველი ფერმერი არაფრით არ გამოირჩევა ჰოლანდიელი და გერმანელი და შვეიცარიელი ფერმერისგან, რომელიც ზუსტად იგივე პრობლემის წინაშე დგას, შეიძლება ითქვას რომ უარესის წინაშე შე, იმიტომ რომ მათ საერთოდ უკვე მოუწიათ სრულად მათი მოსავლის გადაყრა ან ჩახვნა, იმიტომ რომ ვერც იღებდნენ მოსავალს. ჩვენ ახლა ნელ-ნელა ახლა შემოგვდის მოსავალი და იმედი დავიტოვოთ, რომ პანდემია ისეთი მართული იქნება, რომ შევძლოთ უკვე ნელ-ნელა მასთან ერთად ცხოვრება ყველა წესის დაცვით და ისეთი გამოწვევა არ ქონდეთ ფერმერებს, როგორიც აქვთ. მაგრამ ერთი რამ ძალიან სწორად უნდა გავიგოთ. მე მინდა რომ ფერმერებმა ერთი რამ იცოდნენ, რომ დღეს არის მნიშვნელოვანი პირველი მათი ჯანმრთელობა და მეორე მნიშვნელოვანი არის რომ მათ მინიმუმ თვითღირებულებად გაყიდონ თავისი პროდუქტი. რა ფულიც ჩადეს, ის მაინც არ დაკარგონ. ამიტომ ეხლა იმაზე საუბარი რომ ჩვენ მოგებით და უფრო კარგად გვინდა გაყიდვა, რა თქმა უნდა გვინდა და ჩემი ამოცანაა ფერმერთან რაც მეტი ფინანსი შევა მისთვის უკეთესია მისი ოჯახისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. მაგრამ დღეს მდგომარეობა არის ბევრად კრიტიკული, აქ არის საუბარი გადარჩენაზე. სიტყვა სიტყვით, ანუ აი ძალიან სწორად მინდა რომ ესმოდეთ გადარჩენაზე, რომ ის რაც ჩადეს მინიმუმ ის მაინც ამოიღონ და რაღაცნაირად დავეხმაროთ, რომ პროდუქტის რეალიზება შეძლონ, იმიტომ რომ თელ მსოფლიოში ფასების კლება არის სასწაული, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერსად ვეღარ ყიდიან. წარმოიდგინეთ, ქვეყნები, რომლებიც 100%-იან ექსპორტზე იყვნენ, დღეს ეს პროდუქტი არის გადაყრილი და ყრიან.
Anu çöün aravart gamonaklisis albat aramşvidebs artset fermers, magram gagebit unda movekidot rodesat saubari ari çöün jarmtelobaze da sitsotsxleze da amaldrovlad saubaria imaze ro rat sheileva çöens kerzo sektorits romelis qolaze dit gasaçirshi ari saxamtsipots donorits daudget fermerebs rom minimaluri zianit gamovidet ayam dgomareobidan rogorits gvaktorom is ro produkti pestisidi, şam kimikati da zvirdeba da ase şemdeg, es ari pirdapir proportsiuli im soplio bazris gamozakhilis, rats dges xteba da თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენ იმდენად პატარა ქვეყანა ვართ, რომ ფერმერული მეურნეობები, მათ შორის ჩვენი ეკონომიკა, მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მეზობლებზე არის დამოკიდებული, გლობალიზაციაზე დამოკიდებული, სამეზობლო პოლიტიკაზე და სხვადასხვა ქვეყნებში ვალუტის მერყეობაზეც კი არის დამოკიდებული. ამიტომ ეს არის მიზეზი, რამაც ჩემი აზრით მოახდინა ფასების გაძვირება, რაც რა თქმა უნდა ფერმერებისთვის დიდი პრობლემაა. იმიტომ კორონავირუსმა დღესასწრებში დააყენა რაღაცნაირად უვნებლობის საკითხიც, იმიტომ რომ ახლა უფრო მეტად მივაქცევთ ალბათ ყურადღებას, რომ პროდუქტი დაფასოვებული იყოს, რომ უვნებელი იყოს, რაღაც ახლა ალბათ უფრო გაუჭირდებათ ინციდემიციან ფერმერებს, რომელსაც თქვა კარტოფილი ჩაქვს და აგრარულ ბაზარზე ყიდის, რათა ამ ფორმით გაყიდვა. როგორ ფიქრობთ, აი ამ უვნებლობის კუთხით ფერმერები რამდენად მზად არიან, რომ მოამზადონ თავიანთი პროდუქცია, ამდენად დიდი გამოწვევა იქნება მათთვის? Მე მოგახსენებთ, უნდა ცოტა წარსული გაგახსენოთ, როდესაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ გადათავისუფალ სავაჭრო შეთანხმებას ევროკავშირთან. ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი მოთხოვნა იყო სტანდარტიზაცია. Და მათ შორის ეთნიკურად უმცირეს რეგიონებში, ეს იყო სამცხე-ჯავახეთი და ქვემო ქართლი, ძალიან აქტიურად დაიწყო რუსული პროპაგანდა, თუ გახსოვთ, რომ ეუბნებოდნენ ფერმერებს, რომ სტანდარტი არ არის კარგი, სტანდარტიზაცია ცუდი არის, ევროკავშირი აი რა ცუდ რაღაცებს ითხოვს და აი რუსეთთან ჩვენ მარტივად შეგვილია ურთიერთობის დამყარება. ეს იყო წინაპირობა იმისი, რომ ჩვენ ნელ-ნელა გადავსულიყავით და ჩვენ მენტალობა შეცვლილიყო იმისკენ, რომ ჩვენ სტანდარტიზაციისკენ წავსულიყავით. ეს არ იყო მოთხოვნა ევროკავშირის, მინდა კარგად ესმოდეს ყველას, ეს იყო მოთხოვნა მომხმარებლის, რომელიც საკმაოდ ძვირ ფას იხდის პროდუქტში და მინიმუმ დარწმუნებული უნდა იყოს სურსათის უვნებლობაში, ხო? ჩვენ როდესაც მაღალრისკიან პროდუქტს ყიდულობთ, რომელიც არის აგრარულ ბაზარზე გამოტანილი, სადაც ბაზარი არის არაორგანიზებული, მიკვლევადობა არ არსებობს. ადამიან თქვენ აი ალბათ დამეთანხმებით და სოციალურ ქსელში თუ ხართ აქტიურად ჩართული, ნახავთ როგორ განხალგაზდავებულია სიმსივნე. Რა არის ამის საფუძველი, ხო? საფუძველია ის არაჯანსაღი პროდუქტი, რომელიც არ ვიცით ვინ აწარმოებს ან საერთოდ რითი ვიკვებებით. ამიტომ სტანდარტიზაციის პროცესი დაწყებულია დიდი ხანია, ეს ეხლა პანდემიას ამას ნუ დავაბრალებთ. ამის და პანდემიის დადებითი მხარე ორი არის, მე თუ მკითხავთ, და მოდი ესე უფრო პოზიტიურად შევხედოთ COVID-19-თან ბრძოლას. პირველი არის ის, რომ სასურსათო უსაფრთხოებაზე ვიზრუნებ და სოფლის მეურნეობაში უფრო მეტ ინვესტიციას გავაკეთებ და ის ადამიანები, ვინც არ ფიქრობდნენ ინვესტირება სოფლის მეურნეობაში, დაფიქრებიან და ამავდროულად სახელმწიფოსთვის კიდევ უფრო პრიორიტეტული გახდება. Და მეორე, ის სტანდარტი, რომელსაც ევროკავშირის თან ასოცირების ხელშეკრულება ითხოვს და მომხმარებელი ითხოვს, გინდა არ გინდა დასაკმაყოფილებელი იქნება. კი ბატონო, ნახან ინვესტიციაზე დავიწყეთ საუბარი სოფელში დაბრუნებაზე. სოფელში ძირითადად არიან ასაკოვანი ადამიანები, ხო? ასე დაახლოებით ალბათ 70 წელს გადაცილებულები, ახალგაზრდები ძალიან იშვიათად მიდიან და ფერმერულ მეურნეობას ძალიან იშვიათად იწყებენ. როგორ ფიქრობთ, ეს პანდემიის პერიოდი შეუწყობს თუ არა ხალხს? იმიტომ ეს 70 წლის ხალხი ძალიან ბევრი მოგმართავდა ჩვენ, რომ მიზამამზე სამუშაობელი და ვერ გავდივარ, არ შემიძლია გასვლა და მრჩება ისე, ჩვენ ვართ ძირითადად სოფელში და ვერ ვაკეთებ. როგორ ფიქრობთ, ახალგაზრდების ბრუნება მოხდება პანდემიის პირობებში, შეცვლის სოფლის მეურნეობასა ის პანდემიის პერიოდი? მე ვფიქრობ, რომ ქვეყანაში არსებულმა პროექტებმა და მათ შორის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ესეთი საყვარელი პროექტი იყო აწარმოე საქართველო, რომელმაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაუბრუნა თავის სოფელს. Და ყველაზე უფრო კარგი გამოძახილი სოფელში დაბრუნების არის აგროტურიზმი. Და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან დიდი ტენდენციები არის იმისთვის, რომ აგროტურიზმი განვითარდეს. გეთანხმებით იმაში, რომ საშუალო ფერმერული ასაკი 65 წელი და ზევით არის და ყველაზე უფრო ჩვენ დარგს ჭირდება გაახალგაზრდავება და ახალი სისხლი. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს და დონორი ორგანიზაციების პრიორიტეტი სწორედ ახალგაზრდების დაბრუნება უნდა იყოს, მაგრამ COVID-19-მა კიდევ ერთი დადებითი რამ გვაჩვენა, რომ თბილისიდან და დიდი ქალაქებიდან მიგრაცია დაიწყო სოფლებში. ალბათ ამაზე მეტი ადამიანი დღეს სოფელში არ შეინიშნებოდა, როდესაც მანამ სანამ ჩვეულებრივი პერიოდი იყო, ყველა გეგმავდა თავის ვთქვათ ტურებს სხვადასხვა
ქვეყნებში და საქართველოსი და სოფლები მიტოვებული იყო, დღეს უკვე ამის საშუალება აღარ არის, იცით რა ალბათ ვერ გავდივართ ევროპაში და სხვადასხვა ქვეყანაში, ამიტომ მიგრაცია უფრო შეინიშნება, რაც იმას ნიშნავს, რომ თავის მხრივ შიდა ტურიზმი უკეთეს მდგომარეობაში ჩააგდებს ფერმერებს, იმიტომ რომ იმ გადაადგილებულ თბილისიდან დიდი ქალაქებიდან ჩასულ მოსახლეობასაც გამოკვება ჭირდება, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია ნამდვილად ახალგაზრდების ჩართულობა, იმიტომ რომ ისინი სწრაფად ადაპტირდებიან. დღეს არის გლობალიზაციის ერა, სადაც საზღვრები არ არსებობს. ხშირად მომყავს მაგალითად თქვენთანაც მოვიყვან, როდესაც შემა მეგობარმა, რომელიც ავსტრალიაში ცხოვრობს, მითხრა, რომ ძალიან უნდა საქართველოში ჩამოსვლა და ნახოს დაშბაშის კანი კანიონი და წარმოდგენა არ ქონდა საიდან გაიგო ამ ადამიანმა დაშბაშის კანიონის შესახებ და რო შეყვალთ booking.com-ზე და Airbnb-ზე ნახავთ რომ ოფჩა მაგალითად ყინწვისის მონასტერი რაღაცები, აი სხვადასხვა რაღაცები არის უკვე დატანილი პატარა ისე ვთქვათ შინა მეურნეობების ხელშეწყობით და აჩვენებენ და წარმოაჩენენ თავიანთ ქვეყანას. იმიტომ რომ დღეს გლობალიზაცია აღარ არსებობს, იმიტომ რომ დღეს ხელმისაწვდომობა სოციალური ქსელებით და ინტერნეტიზაციის საშუალებით არსებობს, მე მგონია რომ ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი იმისთვის, რომ ახალგაზრდები დაუბრუნდნენ თავიანთ რეგიონებს. ამავდროულად განვითარდეს უნდა მნიშვნელოვანია რეგიონები, რომ ის სერვისები, რაც დიდ ქალაქებშია, ახალგაზრდებმა მიიღონ. თქვენ ახლა დამეთანხმებით იმაში, რომ სანამ რაბათი შეიქმნებოდა, ბევრად უფრო ნაკლები ტურისტი იყო და რაც რაბათი შეიქმნა, ტურიზმის ნაკადი არის და შესაბამისად უფრო განვითარდა ახალციხე. ხო, სხვადასხვა სერვისებს თავაზობს, იმიტომ რომ მოთხოვნა გაჩნდა. ამიტომ მე მგონია, რომ სხვადასხვა პროექტები, ახალგაზრდების დაბრუნება, აგროტურიზმი დღეს ახალგაზრდებს დააბრუნებს რეგიონებში. კუტონო, რას ფიქრობთ ანტიკრიზისული გეგმის შესახებ, სადაც ასევე სოფლის მეურნეობაც არის, ხო, გატარებული რაღაც სოფელზე და სოფლის მეურნეობაზე ზრუნვა და გრანტებია 30,000 ლარამდე გასაცემი და ასევე სამელიორაციო მომსახურების სრულად გათავისუფლება მოხდება, ყოველ შემთხვევაში მთავრობის გეგმა ასეთია. რამდენად გაუწევს შეღავათ ეს ფერმერს, თქვენ როგორ გესახებათ აი ამ გეგმაში მოცემული ეს მუხლები? მოგახსენებთ, ჩვენ როდესაც დაიწყო COVID-19-ის ბრძოლა, გავაკეთეთ კვლევა, რა გავლენაა COVID-19-ს სოფლის მეურნეობაზე და ამავდროულად სახელმწიფოს გაუგზავნეთ ჩვენი კვლევა, მოკლევადიანი, გრძელვადიანი და შუალედური რჩევები რა უნდა გაკეთებული იყო. მიხარია ის, რომ გათვალისწინებულია უმეტესობა იმისი, რაც ვუთხარით სახელმწიფოს, რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ჩვენი ხედვა, არა ფერმერების ხმა წარმოვაჩინეთ, რადგან გამოკითხული ყავდა 200-მდე ფერმერი. ის რომ დღეს ერთლიან კულტურებს ექცევა ყურადღება, ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. იაფაგროს ეს ხზე ხელმისაწვდომობა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და სუბსიდია იმისთვის, რომ ბანკმა რისკი გაითავისოს. ის რომ ჩამოწერეს მელიორაციის დავალიანება, ძალიან კარგი არის და მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტ მიმართულებებს განავითარებენ. მე ვიცი, რომ უახლოეს მომავალში მინისტრი გააკეთებს უფრო დეტალურად ჩაშლას იმ წამახალისებელი პროექტების, რომელიც იქნება ფერმერებისთვის. მესმის, რომ რაღაც ნაწილში ეს სოციალურია, ზოგადად მე ვარ ის ადამიანი, ვინც სუბსიდიის წინააღმდეგია და თვლი, რომ ეკონომიკისთვის ეს არ არის კარგი მამოძრავებელი ძალა და კარგი მექანიზმი, თუმცა დღეს როგორც არასდროს ისე გვჭირდება სოფლის მეურნეობაში სუბსიდია და დაველოდოთ იმ პროექტების წარმოჩენას, რომელსაც სამინისტრო დაგეგმავს. მე სიმართლე გითხრათ, არ მაქვს სრული ინფორმაცია, რას გეგმავენ. თქვენი ხედვა როგორ იყო მოკლევადიან პერსპექტივას გულისხმობ, იმიტომ რომ გრძელვადიან პერსპექტივაში მე ვიცი, რომ გვაკლია თქვა ტექნიკა, იქ არ არის რაღაცა მოწყობილი სათავენაგეობების სოფლებში მელიორაციისთვის და ასე შემდეგ. რა შეიძლება გააკეთოს ამ ეტაპზე მოკლევადიან პერსპექტივაში მთავრობამ ფერმერთა და ფერმერული მეურნეობების დასახმარებლად? მოკლევადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანია ეხლა, რომ ყველა რეგისტრირებული მიწა იყოს დახნული და კონდეს ფერმერ საშუალება, რომ ერთი გოჯი მიწა არ იყოს, ასე ვთქვათ, დაუმუშავებელი და ამას უნდა შეუწყოს სახელმწიფო მხელი ერთლიანი კულტურების წარმოებას. მოგეხსენებათ, რომ ერთლიანი კულტურა იმიტომ ქვია, რომ ეკონომიკური შემოსავალი ერთელი წაჭი მიიღოს და ათვის ფინანსები ხელმისაწვდომი გახდეს, უბრალოდ შემოსავლები. მნიშვნელოვანია მოკლევადიან პერსპექტივაში ფინანსურ კაპიტალზე ხელმისაწვდომობა და უკვე ამის შემდგომ მნიშვნელოვანია, რომ შემნახველები გაკეთდეს იმისთვის, რომ სასურსათო უსაფრთხოება უზრუნველყოთ. დღეს ამის პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ ვემზადებოდი დიდი ტურისტული ნაკადებისთვის, ფერმერებიც, ბიზნესებიც ყველა მზად იყო. დღეს არ არის სურსათი, ესე ვთქვათ,
დეფიციტზე საუბარი, მაგრამ თუ ის ქმედებები არ განხორციელდება, რაც არის ერთიანი კულტურების წარმოება, ამავდროულად იაფ რესურსზე ხელმისაწვდომობა და შემნახველები, არ გამოვრიცხოთ ის, რომ სხვა ქვეყნები რო დააწესებენ კვოტას, ჩვენ დავდგეთ სასურსათო დეფიციტის ქვეშ. ამიტომ ამის პრევენციის კუთხე ძალიან სწორი არის ის, რასაც ახლა აკეთებენ სოფლის მეურნეობის ხარდასაჭერად. აგროტურიზმის მიმართულებით რა შეიძლება გაკეთდეს თქვა იგივე ჩვენს რეგიონში, თქვა პანდემიის შემდეგ? მოგახსენებთ, ჩვენ აგროტურიზმთან დაკავშირებით საკანონმდებლო ინიციატივა გვაქვს შეტანილი პარლამენტში, რომელიც ხელს შეუწყობს როგორც აგროტურიზმის, ასევე სხვადასხვა მიმართულების განვითარებას, იმიტომ რომ აგროტურიზმი არ ანვითარებს მხოლოდ ტურიზმს, ან მხოლოდ სოფლის მეურნეობის პროდუქტს, არამედ ანვითარებს რეგიონს. ამ მიმართულებით და მნიშვნელოვანი ამის საკანონმდებლობაზე, მე ვიცი, რომ უკვე ინიცირება მოხდება და სადღაც მაისის ბოლოსთვის უკვე იქნება ჩარჩო კანონპროექტის, რომელზეც დაიწყებენ მუშაობას და შემდეგ იმედავითაოთ, რომ მიიღებენ, რაც იმისაწინდარი იქნება, რომ რეგიონები ძალიან განვითარდება, ხელი შეეწყობა როგორც დამწყებ ბიზნესებს, ასევე მოტივაცია ექნებათ ადამიანებს, რომ რეგიონში დაიწყონ საქმიანობა, განავითარონ ტურიზმი, განავითარონ მცირე და საშუალო ბიზნესი, ეკონომიკა და ჩვენ ქვეყანას დაეხმარონ აი ამ კრიზისიდან გამოსვლაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე. გემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.